ეს სიტყვა რომ განმარტოთ ნიშნავს იმას, თუ რა შესაძლებლობები გააჩნია კონკრეტულად ქვეყანას იმისათვის, რომ საინტერესო იყოს რეგიონში. ანუ ჩვენ გვაქვს სატრანზიტო პოტენციალი, ჩვენ საქართველოს გავლით, საქართველოს მეშვეობით შესაძლებელია რომ მოხდეს მომავალში იმ ენერგორესურსების, იმ ენერგეტიკული რესურსების კიდევ უფრო მომატება, გაძლიერება, რაც აქამდე გვაქვს და ამით მოხდეს რეალურად ჩვენ და ინტერესის გარსდა ევროკავშირის მხრიდან, ისე როგორც სხვა რეგიონალური ქვეყნების მხრიდან, მაგრამ რეალურად საქმე გახავთ ის რომ ამის გარშემო ნარატივის აწყობა და იმაზე საუბარი რომ მხოლოდ ეს გადაარჩენს საქართველოს, ამ მხოლოდ ეს იქნება საკმარისი იმისათვის რომ ევროკავშირმა ჩვენ შემოვხდო სერიოზულად ან ჩვენთან მიმართებით ყველაფერი დანარჩენზე თვალი დახუჭოს, არის კიდევ ერთხელ უდიდესი ტყუილი და ძალიან მიზანმიმართული რუსული დეზინფორმაცია, პროპაგანდა, ვინაიდან საქართველოს მიმართებით ევროკავშირს აქვს ძალიან მკაფიოდ ჩამოყალიბებული პოლიტიკა, ძალიან მკაფიოდ ჩამოყალიბებული მოთხოვნები, ესე გაწერილი, ასე ვთქვათ, დღის წესრიგი, თუ რა უნდა მოიმოქმედოს საქართველოს იმისათვის, რომ ჩვენ დავბრუნდეთ ევროკავშირის დღის წესრიგში. ვერანაირი გეოგრაფიული მდებარეობა, ვერანაირი უნიკალური, სულად მართლა რაც გაგვაჩნია საქართველოს, ვერანაირი უნიკალური ასეთი შესაძლებლობები, ბუნებრივი ფიზიკური შესაძლებლობები ჩვენთან ვერ შეცვლის დამოკიდებულებას იმ შემთხვევაში თუ საქართველოში გაგრძელდება დემოკრატიის უკუსვა. თუ არ იქნა სასამართლო, თუ არ იქნა გამჭვირვალე წესები, თუ კორუფცია არ დამარცხდა და ასე შემდეგ. გასაგებია, თუ საქართველო არ იქნება ევროპულ ფასეულობთან თანხმდროში, თუ საქართველო მოწყდება ევროპულ სივრცეს და ევროპულ ცივილიზაციას და საქართველო უკვე აღარ განიხილება კიდევ ერთხელ ვიმეორებ ასეთად, რეალურად ვერაფერი ამის კომპენსაციას ვერ მოახდენს. ვერანაირი დაკავშირებულობა და სიტყვა ცოტა უხეშად ჟღერს ალბათ ქართველი მსმენელისთვის, მაგრამ ვერანაირი ეს ფიზიკური, გეოგრაფიული პოტენციალი ჩვენ ვერ გვიშველის იმ შემთხვევაში, თუ საქართველო არ იქნება ევროპული სულისკვეთების ქვეყანა, თუ საქართველოს შიდა მოწყობა, თუ საქართველო არ იქნება ახლოს ევროპულ ფასეულობთან. თან რაღაცებმა უკვე აგვიარა გვერდი გავიხსენოთ JD Vance-ის ვიზიტით და სამხრეთ აზერბაიჯანის სიახლეები. აი ახლა კადრებში ჩანდა ზელენსკი ჩავიდა ერევანში, ძალიან დიდი ამბები ხდება იქ, მათ შორის რობერტ ფიცოსაც უნდა შეხვდეს როგორც ამბობენ და შეიცვალა სლოვაკეთის რიტორიკაც უნგრეთში ორბანის არჩევნების მარცხის შემდეგ და იცვლება ეს ვითარება. საინტერესოა იქ კობახიძე ვის შეხვდება ან საერთოდ ეს მე მგონი მეორე სამიწია, მაგრამ ნუ ზოგადად რასისთვის მიდის ერევანში. კონტექსტიდან ამოვარდა მათ შორის მაგიტო ახსენე ხა უნგრეთში ორბანის დამარცხების შემდეგ რაც მოხდა ეს ყველაფერი კასეკვირი არ არის, უბრალოდ ყველაზე გაჭედილ მდგომარეობაში ქართულმა უცნებამ ჩაიგდო თავი, რომ აი ვეღარ პოზიციონირებენ სხვანაირად რომ ცუნდოდეს. ხო, ლავირების სივრცე აღარ არის. ისინი ხა შეისწებიან ასაკურველი გამოიყენონ კიდევ ერთხელ ეს ფორმატი, იმისათვის რომ წარმოაჩინონ თითქოს ყველაფერი ნორმალურად, თითქოს ყველაფერი ისევე დადებით ჭრილში ვითარდება მათი გადმოსახედიდან ევროკავშირში, რაც რასაკურველი იქნება უდიდესი. ეს უნდა ქნას კობახიძემთან, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. ბოჭორიშვილი, საგარეო მინისტრი და ისინი პარალელურად შეისწებიან, რომ რაც სამიტებზე კობახიძე როგორც გასხოლმე გვინახავს, ეს არ გამოირჩევა თან ესედაც რაღაც დაკონტაქტების დიდი უნარებით, ხო? დიახ. მე მიმაჩნია რომ ეს იქნება უბრალოდ გაფლანგული დრო, მე არ მგონია რომ ევროპელები ვერ ხედავდნენ რეალურად რა ხდება საქართველოში, მაგრამ ძალიან კარგად ესმით თუ რა ძალას და რა პოლიტიკურ ძალას წარმოადგენს ქართული ოცნება, თუ რეალურად რას ემსახურება ქართული ოცნება საქართველოში, თუ რეალურად როგორ არის თავიდან ბოლომდე ის რუსული ინტერესების გამტარი. ჩვენს ქვეყანაში და როგორ არ არის ის თანხმობა, აღარ არის ის თანხმობაში არაფერი იმასთან, რასაც ევროპულობა ქვია, რასაც ევროკავშირი ქვია. ამიტომ ეს კიდევ ერთხელ მცდელობა იმისა, რომ ქართული ოცნებიდან კობახიძე და ბოჭორიშვილიდან წარმოადგენენ ყველაფერი, თითქოს ეს არის ნორმალურად მიმდინარე პროცესი. მაგრამ ეს ნამდვილად ასე არ არის. ჩვენ უკარგავთ ყველა იმ მონაპოვარს, ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც აქამდე გადაგვიდგავს ევროკავშირის მიმართულებით და საქართველოს რეალურად იკარგება ევროკავშირის თვალსაჩინოდან, საქართველოს იკარგება დასავლური თვალსაჩინოდან, მაშინ როდესაც მართლობად აღნიშნეთ, ფიცომაც კი შეცვალა საკუთარი პოზიცია ორბანის დამარცხების შემდეგ და იმ რეალობის გათვალისწინებით 9 მაისს პუტინი და მისი რეჟიმი ფაქტობრივად სამხედრო აღჭურვილობის გარეშე აპირებენ ჩაატარონ აღლუმი მოსკოვში. დემილიტარიზებული აღლუმი. ხო, ეშენიათ დრონი. ძალიან საინტერესოა. გადააფარეს თავზეც თელმოვიდა. აი, ამას ფოტოს ნამდვილია თუ არა, მაგრამ მე მგონი ნამდვილია. მართლა დემილიტარიზებული პარადია, რასაც